გამარჯობა, მე გიორგი ვარ და დღეს მე მინდა გესაუბროთ იმ სტოკის შესახებ, რომელიც ახლა აღმოვაჩინე და სადაც თქვენ შეძლებთ თქვენი ფოტოების და ვექტორების გაყიდვას. გამოგიტყდებით ამ საიტის შესახებ, ადრეც მქონდა ინფორმაცია, ნუ სარგებლობდი კიდეც, მაგრამ თუ შემეძლო აქ ფოტოების და ვექტორების გაყიდვა, ნამდვილად არ ვიცოდი. ვექტორებს ამ ვიდეოში იმიტომ შევეხე, რომ ნუ აქამდე პრინციპში ცოტა დაჩაგრული თემა იყო ჩემი მხრიდან, არასდროს არ ვეხებოდი ვექტორებს. თუმცა ის საიტი, რომელიც აქამდე განმიხილავს ფოტოების და ვიდეოების გაყიდვის შემთხვევაში, იქაც შეგეძლოთ ვექტორების გაყიდვა, მაგრამ ეს საიტი უშუალოდ აქცენტს ამახვილებს ვექტორებზე და ფოტოებზე, ანუ აქ ვიდეოების გაყიდვა არ შეგიძლიათ. სხვათაშორის დავდე მხოლოდ 9 ფოტო დასაწყისში და ნუ მეორე დღესვე რომ შევედი, უკვე ფოტოს ქონდა 4 გაყიდვა. არც რამე განსაკუთრებული კადრი დამიდია და ახლა ვიწყებ ნენელა უკვე მეტი და მეტი ჩემი ნამუშევრის დამატებას, რაც რა თქმა უნდა გამიზრდის შემოსავალს და თქვენც ასევე გირჩევთ, რომ დაიწყოთ ამ საიტზე. თუ ვექტორები გაქვთ ვექტორებისათვისთვა, თუ ფოტოები გაქვთ ფოტოებისათვისთვა და თუ ორივე ერთად გაქვთ, მთლად უკეთესი ორივე ატვირთეთ და შესაბამისად უფრო მეტი შემოსავალიც გექნებათ. ფიქრობ უკვე გადავინაცვლო კომპიუტერთან, გაჩვენოთ როგორ ხდება რეგისტრაცია, საკმაოდ მარტივი პროცედურა, როგორ ხდება ფოტოების და ვექტორებისათვისთვა, ნუ ჩემ შემთხვევაში ფოტოებისათვისთვას განვიხილავ, რა პროცედურებია საჭირო, რომ ამ სტოკზე დაიწყოთ თქვენი კადრების წარმატებულად გაყიდვათ. გეტყვით იმასაც, რომ 20 კარგი კადრი უნდა ამოარჩიოთ საწყის ეტაპზე, ანუ level 1-ელი ეტაპი არის ეგ, რომ თქვენ უნდა გააგზავნოთ 20 საუკეთესო ნამუშევარი, რომ მიგიღონ ამ სტოკზე. ამის შემდეგ უკვე შეგეძლებათ ეტაპობრივად თქვენი ნამუშევრების უფრო და უფრო მეტის დამატების საშუალება. ახლა კი გაჩვენებთ როგორ დარეგისტრირდეთ, როგორ ატვირთოთ და როგორ გააგზავნოთ თქვენი ნამუშევრები განხილვაზე. მოკლედ, ეს არის საიტი, არის ძალიან მარტივი დასარეგისტრირებელი, როგორც ხედავთ აქ მარჯვნივ კუთხეში Join Now აწერია. აქვს 4 ტიპის რეგისტრაციის საშუალება: Google, Facebook, Twitter, ან ხელით შეგიძლიათ გაუწეროთ username, email, password-ი. მაგრამ ფიქრო, Facebook-ით რეგისტრირება ყველაზე მარტივი საშუალებაა, რადგანაც ყველას გაქვთ. Ну, მე ამ შემთხვევაში საჩვენებლად გავივლი Google-ის რეგისტრირებას და გაჩვენებთ რა და როგორ კეთდება. ფოტოების და ვექტორების გაგზავნა საკმაოდ მარტივი პროცედურაა. პირველად აუცილებლად უნდა გააგზავნოთ 20 ისეთი კადრი, დიახ, აუცილებლად 20 და არა 19, არც 10, არც 9 და, ну, ზუსტად 20 ფოტო ან ვექტორი უნდა გააგზავნოთ, ან ფოტო და ვექტორი ერთად, რომ მიგიღონ ამ საიტზე და დაიწყოთ თქვენი კადრების გაყიდვა. აქ არის upload ღილაკი, I'm ready starter და, ну, უკვე გადარჩეული ფოტოები, რომელიც გაქვთ, უნდა დააგდოთ აქ 20-ვე და დაიწყოს ფოტოებმა ატვირთვა. მე რა თქმა უნდა ახლა 20-ვე კადრს არ დავდებ, მაგრამ საჩვენებლად გაგიზიარებთ ერთ კადრს უბრალოდ ჩემი ალბომიდან ავტვირთავ. გაჩვენებთ როგორ უნდა გაუწეროთ title, გაჩვენებთ როგორ უნდა გაუწეროთ tag-ი. ტეგების შემთხვევაშიც ერთ პატარა ხრიკს გასწავლით, როგორ შეიძლება სწრაფად და მარტივად გაუწეროთ თქვენ კადრებს ტეგები და ამის შემდეგ უკვე გაჩვენებთ როგორ უნდა გააგზავნოთ განხილვაზე თქვენი მასალა. ამის შემდეგ უნდა დაელოდოთ 1-2 დღე, სანამ პასუხს მიიღებთ. თუ არ მიგიღებენ, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ კიდევ ერთი ცდა გააკეთოთ, ანუ სხვა მასალა გააგზავნოთ და ამით უკვე უფრო გაიზარდოთ თქვენი შანსი ამ საიტზე და რეგისტრირების და მიღების. მოდი ავტვირთოთ ერთ ჩემი ფოტო, რომელიც არის 9, ну 10 მეგაბაიტი თითქმის და არის პანორამა. როგორც ხედავთ, აქ წერია ფოტოს მონაცემები, მინიმუმ რამდენი უნდა იყოს მეგაბაიტებში, მინიმუმ რამდენი უნდა იყოს პიქსელებში, ასევე ვექტორებში. კიდევ ერთხელ გეუბნებით, აუცილებლად გააგზავნეთ პირველი 20 ფოტო ისეთი, რომელსაც თვლით, რომ თქვენს ალბომში განსაკუთრებული ადგილი უკავია. ეს უფრო გაგიზრდით, რა თქმა უნდა, ამ საიტზე მოხვედრის შანსს. როგორც ხედავთ, უკვე ერთი კადრი შევიტანე, import files, აქ ერთის ნაცვლად თქვენ შემთხვევაში იქნება 20. უკვე დაგვიცარიელდა display, ახლა მოძებნოთ სად არის ეს ფოტო. თქვენს მიერ იმპორტირებული ფოტო აღმოჩნდება not yet submitted, ანუ ჯერ არ გაგზავნილ კადრებში. ეს კადრი ჯერ არ არის მზად გასაგზავნა და ამისთვის არის ორი მარტივი რაღაცის გაკეთება საჭირო. უნდა გაუწეროთ title, ანუ სათაური, და უნდა გაუწეროთ tag-ები. დავაჭიროთ ამას. როგორც ხედავთ,
სულ ორი განყოფილება აქვს. ბევრი არაფრის წერა არ მოგიწევთ. მაგალითად ეს არის ახლა ხიდი, ხო? ნუ დავწეროთ bridge aerial view და აქ შეგიძლიათ მინიმუმ 5, მაქსიმუმ 50 თეგის დაწერა. ახლა გასავლით ერთ ხრიკს, როგორ შეიძლება დაწეროთ აქ 50 თეგი სწრაფად, მარტივად და ხარისხიანად. დავაკოპიროთ ჩვენი აღწერა. My Keyworder არის ასეთი ონლაინ საიტი. ამ საიტის მისამართსაც დავწერთ description-ში, შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი თეგების გასაწერად. ჩავაკოპიროთ აქ Find Keywords. და ესეც ასე. ზა 50 თეგი შემოგთავაზოთ ამ საიტმა. აქ ჩავაკოპიროთ, სადღაც 5 წამი უნდა რომ დაფიქსირდეს ცოტა. Ну, არც კი. 3-4 წამი რომ ყველა ჩაკოპირდეს და შემდეგ ვაჭერთ save-ს. შემდეგ ისე უბრუნდებით not yet submitted ადგილზე. როგორც ხედავთ, სტატუსი მწვანე, ანუ შეგვიძლია უკვე გავაგზავნოთ განსახილველად. გაითვალისწინეთ, რომ თქვენ გჭირდებათ აქ არა ერთი ფოტო თავიდან, კიდევ ერთხელ გავემეორებ, არამედ 20 ფოტო. 20 ფოტო არის ის რაოდენობა, რომელიც უნდა გააგზავნოთ პირველ ჯერზე განსახილველად. შემდეგ თუ გინდათ ერთი ფოტო დადეთ, როცა მიგიღებენ, თუ გინდათ სულ მოდადეთ. მაგრამ თავიდან ეგრე უნდა მოვიქცეთ. შემდეგ მოვნიშნავთ ყველა ფოტოს, ამ შემთხვევაში ერთი მინდევს და ერთი მოვნიშნე და დააჭერთ send to revision. აქ იმიტომ აქვს ახლა გაუფერულებული, რომ მხოლოდ ერთი ფოტო მაქვს ატვირთული. თქვენ შემთხვევაში არ იქნება გაუფერულებული, დამიჯერეთ და გააგზავნით განხილვას. ეს გაგზავნილი ფოტოები აღმოჩნდება უკვე under revision განყოფილებაში ოცივე და შემდეგ უკვე როცა განიხილავენ თქვენს ფოტოებს, ან rejection-ში იქნება, ან published. დიდი იმედი მაქვს, რომ გამოაქვეყნებენ და მიგიღებენ პირველივე ცდაზე. არც ეგეთი რთული არის ამ სტოკზე მიიღება. თავარია უბრალოდ კარგი ნამუშევრები გააგზავნოთ. ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც თქვენ უკვე მიგიღებენ ამ სტოკზე, იგივე პროცედურები უნდა გაიაროთ. როგორც პირველ ჯერზე, ანუ ატვირთოთ ფოტოები, გადახვიდეთ not yet submit-ში, გაუწეროთ ყველას title, tag-ი და გააგზავნოთ რევიზიაზე. ესეც ასე სულ ეს არის რისი გაზიარებაც მინდოდა თქვენთვის. იმედია გამოგადგებათ ეს ვლოგი, იმედია დაიწყებთ თქვენი ნამუშევრების გაყიდვას. თუ დაიწყებთ, გამიზიარეთ თქვენი პორტფოლიო პირადში, ძალიან მაინტერესებს. ასევე დალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, გაუზიარეთ თქვენ მეგობრებს, ფოტოგრაფებს, გრაფიკულ დიზაინერებს. დარწმუნებული ვარ, გამოადგებათ. გამოიწერეთ ჩემი არქი, თუ ჯერ არ გამოგიწერიათ და სარიც ჩართეთ, რომ სიახლეები არ გამოგჭეთ. შევხვდებით ძალიან მალე უკვე შემდეგ ვლოგში.